ძებნილი პოლიციელის ლაშა კურტანიძის საქმით სახალხო დამცველი ინტერესდება. გიორგი ტუღუში საპროკურორო საქმიანობაზე ზედამხედველობის დეპარტამენტს მიმართავს. წერილში ის ინტერესდება მიმდინარეობს თუ არა ლაშა კურტანიძის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა და რომელი დანაშაულის ჩადენისთვის არის ის ბრალდებული. არის თუ არა დაკავებული ლაშა კურტანიძე, რა რეაგირება მოჰყვა კურტანიძის მიერ ბიძინა ივანიშვილის მიმართ დაწერილ წერილში აღწერილ ცემის, წამების, მუქარისა და იძულების ფაქტებს. გამოძიების მიმართ ტუღუშის გარდა შეკითხვები ასევე აქვს კურტანიძის ოჯახსაც. ნაში მყოფი პოლიციელის მშობლები გიორგი გეგეჭკორის დაკითხვას მოითხოვენ. მეცხრე არხისთვის გადაცემულ წერილში ლაშა კურტანიძე სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსანს გიორგი გეგეჭკორს გატაცება-წამებასა და მუქარაში ადანაშაულებდა. დაიკითხოს კიდევ გეგეჭკორი. გეგეჭკორი, რასაც ჩემი შვილი წერს წერილში, როგორ ემუქრება გეგეჭკორი? ვერ გავიგე ესენი სამართალ დამრცავები არიან თუ კრიმინალური დაჯგუფებული ჯგუფური ბანდიტები არიან ესენი? ვინ არიან გამაგებინონ?